გამარჯობა მეგობრებო, დავბრუნდით unboxing-ში და მოდი ვიბაასოთ პლანშეტებზე, პადებზე, iPad-ებზე და იმაზე თუ რა ადგილი უჭირავს ჩვენ ცხოვრებაში, ეხლა 21 საუკუნეში და მე რა პლანშეტები არსებობს დღეს ბაზარზე და საერთოდ რა ხდება ამ მიმართულებით. თან ჩემთან ერთად ბრძანდება Mr. Samsung Galaxy Tab S6 Lite 2020 წლის მოდელი. ძალიან ახალი, სულ ერთი თვის გამოსულია, მაისში დაანონსდა და გამოვიდა და საკმაოდ კარგ რაღაცებს გვპირდება. აი, ამასთან ერთად. მანამდე კი ერთი-ორი სიტყვით ვისაუბროთ იმაზე, თუ რა ადგილი უჭირავს. მე ძალიან მაინტერესებს იდეაში თქვენ რაში იყენებთ პლანშეტებს თუ გაქვთ და რა პლანშეტებიც გაქვთ, არა აქვს მნიშვნელობა ბრენდს და ასე შემდეგ. უბრალოდ ტაბები მაინტერესებს რაში იყენებთ. გეიმინგში იყენებთ, ინფორმაციის მოძიებაში, ედიტირებაში, არ ვიცი, გასართობად, ფილმების საყურებლად, სოციალურ ქსელებისთვის თუ დასარეკად, რაც მაგალითად შეუძლია ამ ტაბს იმიდება, შეგიძლია ადგე და ესე მიიდო ყურზე, იარო და პლუს ხალხის რეაქციებს დააკვირდე ხოლმე მე რას ფიქრობენ შენზე. გამოვშვით კომენტარებში თუ თქვენ რაში იყენებთ. მე კი ერთი-ორი სიტყვით რა ვიცი, ვიტყვი იმას, რომ საკმაოდ საინტერესო და მნიშვნელოვანი მიღწევა შეიძლება ჩაითვალოს დღევანდელობაში, იმიტომ რომ ნუ მესმის რომ smartphone-ები ყველას გვაქვს და ყველა რაღაცა გულის ჯიბეში და შავლის ჯიბეში გიდევს, მაგრამ პლანშეტი ის არის, რომელიც თითქმის ყველა სახლში არის და ამ ჩამოთვლილი და გამოყენებით გამოიყენება. ეს იქნება სახლში ბავშვების მიერ მულტფილმების საყურებლად თუ უბრალოდ უფროსების ტელევიზორის საყურებლად თუ სათამაშო თუ ასე შემდეგ. დღეს კი ჩვენი სტუმარია, როგორც უკვე ვთქვი, S6 Lite Samsung-ის, რომელიც სულ ახალი გახლავთ. და შეგვიძლია ერთი-ორი სიტყვით ვისაუბროთ მასზე. ნუ რა თქმა უნდა, სკრინით უნდა დავიწყოს, სხვა რაზე უნდა ვილაპარაკო, როცა ამ ხელა 10.4 ინჩიან ეკრანზე ვსაუბრობ. კონკრეტულად ეს პლანშეტი აღჭურვილია 10.4 ინჩიანი Full HD სკრინით, საკმაოდ მაღალი განათებით, ესე ითქვას და ბევრი ფერების ახმადობის შესაძლებლობით. ასევე, რაც მნიშვნელოვანია, 91.6% მისი ზედაპირის არის სკრინი, ეკრანი და ესეც ესე ვთქვათ, კარგ მიღწევად ითვლება. აღჭურვილია ასევე 5 მეგაპიქსელიანი წინა კამერით, რითიც შესაძლებელია collab-ი, რა ვიცი, შეხვედრები და ასე შემდეგ და ნუ ვიზუალურად ეს არის რაც გვაქვს. გვერდზე ორი ხმის დასაწევი ღილაკი, მიკროფონი, Bixby ღილაკი ან დაკონფიგებადი ჩართვა-გათიშვის ღილაკი, სხვათა შორის ყურსასმენის ჯეკი, რაც ძალიან გამიკვირდა, მაგრამ პლანშეტებს როგორც ჩანს სჭირდებათ. და რაც ყველაზე მთავარია და რაც უკვე ვთქვი, SIM კარტის ჩადების შესაძლებლობა, რაც ძალიან კარგი არის, იმიტომ რომ ნუ ინტერნეტი ყველას გვჭირდება, რა თქმა უნდა, პლანშეტი აბა რისთვის არის და შეგიძლიათ ჩავდოთ SIM კარტი, გამოვიყენოთ 4G ინტერნეტი, ან უბრალოდ განვახორციელოთ ზარები, მივიღოთ SMS-ები და ასე შემდეგ. ესეც ძალიან კარგია, ჩვეულებრივ ტელეფონები შეგიძლიათ ადგეთ დარეკო. რაც შეეხება კორპუსს, მის უკანა მხარეს და კორპუსს სრულიად ალუმინით არის აღჭურვილი, რაც საკმაოდ სოლიდურ ვიზუალს ძენს, ესე ვთქვათ, პლანშეტის ყალობაზე, აი დაჟე ერთი ხელითაც ვიჭერა მაგარი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ალუმინის კორპუსის ქვეშ შეტეულია 7040 მAh ელემენტი. 7040. და როგორც ამას Samsung-ი გვპირდება 15 საათი შეგიძლიათ ხო გადაბმულად გაუჩერებთ რომ უყუროთ ვიდეოსო. მე მგონი ნორმალური მაჩვენებელია ნამდვილად. რაც შეეხება sound-ს, მოდით ან გავტესტოთ. AKG sound-ით ვიწონებთ თავს. Dolby Atmos-ი 3D ეფექტს გვაძლევს ნამდვილად, იმიტომ რომ ორივე მხარეს გვაქვს დინამიკები და სტერეო ხმა გვაქვს, შეიძლება ესე ითქვას. თან მოდი ჩავთოთ რაიმე თამაში, რაიმე რა, ასფალტი, სხვა რა უნდა ჩავთოთ. და შევამოწმოთ საუნდიც, გამოსახულებაც და ცოტა ვითამაშოთ. ესეც ასე, ავუწიოთ ხმას ბოლომდე. დოჯი ხოძეა და წავიდა ტურბო რა თქმა უნდა პირველ რიგში. და შევსრიალდეთ უნდა. დავაი, უკვე, ოკეი. აია, გავსწორდეთ. რა მოხდა? გავძვერით პირველზე ვარ. ხმა საკმაოდ კარგია, მართლა 3D ნამდვილად გვაქვს, ესე ვთქვათ, 3 განზომილებიანი ხმა და გამასწრო ვიღაცამ ბიჭო. დავაი, მივიდა. არა, რატო სრიალდები აქ? ისმის ხმა, აი აგერ მიკროფონი. ფინიშ და გავედით პირველები.
თამაში კარგია, ამაზე ცალკე ვიდეოები იქნება. ეხლა კი რაც შეეხება ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან აქსესუარს, ეს არის S Pen, რომელიც მოყვება, ესე ვთქვათ, Samsung Galaxy S6 Lite-ს. აი ესე უმაგრდება გვერდით და რეალურად ძალიან ბევრი შესაძლებლობა გააჩნია S Pen-ს შესაძლებლობა და პლუს გამოყენება ყოველდღიურობაში. პირველ რიგში ხატვა, რაც ძალიან კარგი შესაძლებლობაა, ჩემი აზრით, ხარისხიანად ხატვა არის მნიშვნელოვანი, თორე ეგრეთ თითით ყველა შეუძლია. მაგალითად ეს აპლიკაცია, რომელიც ეხლა მაგ გადმოწერილი, საშუალებას იძლევა ძალიან რეალური ეფექტები მივიღოთ, რეალურად ფუნჯის შესაძლებლობები გავტესტოთ, რეალური დაწოლის სისქე და დაწოლის ძალა გამოვავლინოთ. S Pen-ის მაღალ ტექნოლოგიურობაზე ისიც მიუთითებს, რომ S Pen-ს შეუძლია გაარჩიოს 4016-მდე დაწოლის დონე. ანუ ესე რო ვაწვევი ეხა, ეს პირველი, მეორე, 3416. ანუ ესეთი რამე შეუძლია, ეს საშუალებას იძლევა ძალიან დიდი სიზუსტის და ძალიან დიდი აკურატულობისა. სამწუხაროდ მე მხატვარი ნამდვილად არა ვარ და თან არც გამოვდგები, თუმცა რაღაცეებს თუ ვიმაიმუნებ, შეიძლება ჩემი სახელი გვარი დავწერო შედარებით ლამაზად. ლიო. ესეც ჩემი ხატვის ნიჭის მაქსიმალური გამოვლინება. ასევე ერთი ძალიან კარგი ფუნქცია აქვს S Pen-ს, ნებისმიერ დროს შეხვედრაზე ხარ, მუშაობ, რა ვიცი, ცოლი ან შვილი გავალებს მაღაზიაში რაღაცას და ეს გიგდეა ჯიბეში, უცებ შეგიძლია დაბლოკილზე გათიშულ ეკრანზე პირდაპირ დაიწყო წერა და რაღაცების ჩანიშვნა, ისევე როგორც საკუთარ ჟურნალში, რვეულში. შეგიძლია უბრალოდ ერთი თითის დაჭერით გააქტიურო ეს ფუნქცია გათიშულ დაბლოკილ ფენზე და დაიწყო წერა იმისა თუ რაც გაგიხარდება. მაგალითად, პური ყველი ხაჭაპური ხომი ხინკალი ხარჩო ელარჯი და ასე შემდეგ. S Pen-ის კიდევ ერთი კარგი შესაძლებლობა, განსაკუთრებით ჩვენთვის ქართველებისთვის, ვისაც ძალიან ხშირად გვიწევს უცხოენებთან მუშაობა ან რაღაცა უცხოენოვან კონტენტთან, არის ის, რომ შეუძლია ნებისმიერი სიტყვის თარგმნა. მაგალითად, ჩავრთოთ აგერ პეტრე მაკინონის ვიდეო. ჰაი. და შეგვიძლია მიუშვიროთ S Pen-ი უბრალოდ სიტყვას, რომელიც გვაინტერესებს და ეგრევე გამოაქვს მისი თარგმანი. ნახეთ, მეგობრებო, ნახეთ. გამოწვევა, ჩელენჯი გამოწვევა. ქართული არის ისი ჩელენჯებს რო წერთ, აქ. დაწერე გამოწვევა, ნუ. აბა საათს თუ გადაგვითარგმნეს. აჰა, საათი, აი ეს რა სიტყვის მაინტერესებს. ჩაი. ასევე გათვალისწინებულია ბავშვების მიერ პლანშეტის ხშირი გამოყენების სცენარი, შესაბამისად ის ოპტიმიზირებულია, როგორც Samsung ამას მეუბნება ბავშვებისთვის. რაც გულისხმობს Kids Homes, რომელიც მშობელს საშუალებას აძლევს დააკონფიგუროს, მოარგოს პარამეტრები თავისი ბავშვის ან თავისი სურვილების შესაძლებლობას და რაღაც შეზღუდვები დაუწესოს ბავშვებს პლანშეტის გამოყენებისას. ასევე ერთი ძალიან სასარგებლო შესაძლებლობა და ფუნქციონალი კითხვის მოყვარულებისთვის, რომლებსაც ძალიან უყვართ კითხვა, მაგრამ რატომღაც წიგნები არ გააჩნიათ, თუმცა აქვთ S6 Lite. შეუძლიათ გამოიყენონ ფუნქცია ლურჯი ნათების ფილტრაცია, რომელიც ზღუდავს, ესე ვთქვათ, ზედმეტი თვალისთვის დამაზიანებელი ნათების გამოშვებას კითხვისას და საშუალებას იძლევა, რომ უფრო კომფორტულად შევძლოთ დიდი დოკუმენტების და ტექსტების დაკითხვა. ნუ ძირითადად ეს იყო, რაც მინდოდა მეთქვა, თუმცა შეგვიძლია ერთი-ორი სიტყვით მის ზომასაც შევეხოთ, ესე ვთქვათ, გარეგნული გამოყენების ზომას, განსხვავებით სხვა ბრენდის პლანშეტებისგან, რომლებიც არიან რაღაცა ძალიან კუბიკები ან მართკუთხედები. ამ შემთხვევაში გვაქვს აი ესეთი მაღალი ტანში გამოყვანილი, წელში გამოყვანილი პლანშეტი, რომელიც ჩემი აზრით საკმაოდ კომფორტული შეიძლება იყოს 16:9-ზე ფილმების საყურებლად და რაც ყველაზე მთავარია, ხელში საკმაოდ მოხერხებულად ჯდება, შეგვიძლია კარგად ვითამაშოთ სხვადასხვა თამაშები, რომლებსაც ორი ხელი სჭირდება, ვართვალიეროთ ფოტოები, ვსკროლოთ, ვიღოთ ფოტო-ვიდეოები და რა ვიცი, დავამონტაჟოთ კიდეც. რაც შეეხება S6 Lite-ის ფასს, საქართველოში Samsung-ის ოფიციალურ პარტნიორებთან მისი ფასი არის 1496 ლარი და თუ ვინიცობაა და კიდევ დააპირეთ Samsung-ის ნებისმიერი პროდუქციის აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ, რომ უნდა გაგაჩნდეთ და ყურადღება მიაქციოთ ჰოლოგრამას. დროებით მომავალ ვიდეომდე. ბამ ბუ. ეს იქნება სახში ბავშვების მიერ მულტფილმების საყურებლად თუ უბრალოდ უფროსების ტელევიზორის საყურებლად თუ სათამაშო თუ ასე შემდეგ. და ნუ პორნოებსაც უყურებენ ხოლმე. მისი ფასი არის საქართველოში Samsung-ის ოფიციალურ